1901 წლის ერთშოულებრივ ღამეს სახანძრო კოშკიდან მოთვალთვალე გუშაგმა ქალაქის აღმოსავლეთ ნაწილში უცნაური ნათება შენიშნა. ბათუმის სამშობიარო სახლი, როჩილდების ბიზნესი და პირველი ნავთობწარმოება. Batum'dan kavşeri uşuolot konda Rothschild'ebis frangul ştos, es iqo baroni Alfons Rothschild'i. Ayam Rothschild'is firmam, gadaçqvita Batumshi aego naftobis karxnebi. Romeli tsnobili pirovnebebi ukavşirdebian Batumshi Rothschild'is biznes. 1899 tsels Rothschild'is karxanashi mushaobas iqebs Egnate Ninoshvili. Khanzris gachenamde ერთ-ერთ ადრე იქ დაიწყო მუშაობა სოსოს ჯოხაშვილმა და ამ ხანძრის გაჩენით ის ძალიან კმაყოფილი იყო. მე გამიგონი არქივიდან მაგ ცხოვრობდა ნიკოლოზის დროს გუბერნატორი რომანოვსკი. 1921 წლის 17 მარტს აი ამ შენობაში სერგო კავთარაძემ საბჭოთა ხელისუფლება გამოაცხადა. ჩამომართვა ხელი, ორჯერ ჩამომართვა ხელი. წინაღამ გავგიზდიაც. მე დაცვეთილი საზაფხულო ტანსაცმელი მქონდა. Რა დაწესებულებები იყო განთავსებული საგანგებო როჩილდებისათვის აშენებულ სახლში. აი პირველი ვინც ამ შენობით ისარგებლა სწორედ ბათუმის ოლქის უფროსი იყო. ეს არის დღევანდელი სამშობიარო სახლი, სადაც პირველად განთავსდა ბათუმის და აჭარის რევკომი. იაზიმ ბეის თურქეთის სარდლის штаბი უნდა ყოფილიყო სწორედ აი ამ შენობაში. სურათის ისტორია და შენობის არქიტექტურული მხარე. შორს მოჩანს მხოლოდ გუბერნატორის რეზიდენცია და სახანძრო კოშკი. ქალაქის ამ უბანში ცხოვრობდნენ ყველაზე უფრო მაღალი და წარჩინებული ფენის წარმომადგენლები. თანამედროვე სამშობიარო სახლი. დღეისათვის მთელი აჭარის მშობიარეების 65-70% დაბადება ხდება ახალშობილის ჩვენ სამშობიარო სახლში. ორშაბათს 12 ივნის აჭარის ტელევიზიით. ეს ერთადერთი სახლია, სადაც ტირილი ბედნიერების ნიშანია.